აგებინებენ თუ არა პასუხს ნაციონალური მოძრაობის ლიდერებს მარნეულში მომხდარი ინციდენტის გამო. გუშინ თბილისიდან ჩასულმა ოპოზიციამ მარნეული საოლქო საარჩევნო კომისია დაიკავა და თავმჯდომარეს საკუთარი უფლება მოვალეობის შესრულების საშუალება არ მისცა. თუმცა მერობის კანდიდატის გადარჩენა მათ მაინც ვერ შეძლეს და აჰმედ იმამყულიევი რეგისტრაციიდან მოხსნილია. მართალია ინციდენტის ერთ-ერთმა მთავარმა გმირმა გიგი უგულავამ საზოგადოებას ბოდიში უკვე მოუხადა, მაგრამ როგორც ჩანს ბოდიში საქმეს ვეღარ შველის. უგულავას გუშინდელის წინასწარმეტყველება სავარაუდოდ ახდება და როგორც თავად განაცხადა მის შვიდ ბრალს მერვეც დაემატება. შინაგან საქმეთა სამინისტროში გამოძიება უკვე დაწყებულია. ნატაკაჯაია ისაუბრებს მარნეულის ინციდენტის გაგრძელების შესახებ. ნატაკისმენ. ნანა, მარნეულში დაწყებული დავა დღეს თბილისში გაგრძელდა. ნაციონალური მოძრაობის წევრმა ხათუნა გოგორიშვილმა განაცხადა, რომ ერთ-ერთ შეხვედრაზე პარლამენტის თავმჯდომარემ დავით უსუფაშვილმა მას შესთავაზა, რომ მარნეულის გამგებლობის კანდიდატი მოხსნა ნაციონალურ მოძრაობას. თავად პარლამენტის თავმჯდომარემ დაადასტურა გოგორიშვილთან შეხვედრა, თუმცა ბრალდება კანდიდატურასთან დაკავშირებით კატეგორიულად უარყო. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ნაციონალური მოძრაობის წევრებმა საჩივარი დღის 4 საათზე შეიტანეს ოპოზიციური პარტია ცესკოს მარნეულის საოლქო საარჩევნო კომისიის გუშინდელი გადაწყვეტილების გაუქმებას თხოვს, რომლის თანახმად ოპოზიციის კანდიდატი რეგისტრაციიდან მოიხსნა. ეს იყო ცალსახად უკანონო გადაწყვეტილება, იმიტომ რომ დარღვეული იყო ყველა ვადა, როგორც საჩივრის მიღების, ისე გადაწყვეტილებაზე ხელის მოწერის ვადები. აჰმედ იმამყულიევის ინფორმაციით, კანდიდატურის მოხსნასთან დაკავშირებით მასთან კონსულტაციებს ქართული ოცნების დეპუტატი ალი მამედოვიც აწარმოებდა. მამედოვი, როგორც ციცით, თვითონ არის მარნეულელი, ჩვენ შევხვდით, კი გქონდა ადრე საუბარი ჩემს და ჩემს მამედოვს შორის, რომ მომეხსნა კანდიდატურა. Ну, ზეწოლით არ მელაპარაკებოდა, მაგრამ მქონდა იმის საუბარი, რომ მოხსენი კანდიდატურა. ნაციონალური მოძრაობა მძიმე ბრალდებებს პარლამენტის თავმჯდომარესაც უყენებს. ხათუნა გოგორიშვილის მტკიცებით, აჰმედ იმამყულიევის კანდიდატურის მოხსნა მას პირადად დავით უსუფაშვილმა შესთავაზა. გოგორიშვილის გავრცელებულ ინფორმაციას არადასტურებს პარლამენტის თავმჯდომარე. 2014 წლის 12 მაისს მე ნამდვილად შევხვდი ქალბატონ ხათუნა გოგორიშვილს. საუბარი შეეხებოდა საკითხებს, მათ შორის საარჩევნო თემატიკას. სრული პასუხის მიგებლობით ვაცხადებ, რომ ამ შეხვედრაზე არ ყოფილა ნახსენები არც ერთი გვარი და სახელი. არ განხილულა არც ერთი კანდიდატის საარჩევნო რეიტინგი თუ წარმატების ალბათობა და არ ყოფილა არც დამით მე დაგითმობდა, არც თუ არა და მაშინ საუბარი. დავით უსუფაშვილის განცხადების შემდეგ საგანგებო პრესკონფერენცია მოიწვია ხათუნა გოგორიშვილმა. ოპოზიციის წევრმა პარლამენტის თავმჯდომარე საზოგადოების შეცდომაში შეყვანაში დაადანაშაულა. საუბრის დასაწყისშივე ჩვენი საუბარი შეეხებოდა მარნეულის ჩვენ კანდიდატს ბატონ იმამყულიევს. შემოგთავაზა ხომ არ ვიფიქრებდით რომ შეგვეცვალა კანდიდატურა? მან იმასაც გაუსვა ხაზი, რომ ეს მისი აზრი არ იყო და ეს იყო შუამავალი ხელისუფლებასა და ერთიან ნაციონალურ მოძრაობას შორის. გოგორიშვილის ბრალდებებს იუსტიციის მინისტრი გამოეხმაურა. მე ქალბატონი ხათუნა გოგორიშვილის მაგრად შემსხვებოდა, რომ ისეთ ლიბერალ ადამიანს, როგორიც არის რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი, ბრალი დავსდო იმაში, რომ თითქოს ის რაღაც ეთნიკურ საკითხებზე და აქედან გამომდინარე ზეწოლებს ახორციელებს. ეს არის სირცხვილი. მარნეულში მომხდართან დაკავშირებით ბოდიში მოიხადა გუშინდელი მოვლენების ერთ-ერთმა მთავარმა მონაწილემ, გიგი უგულავამ. გამოსაძიებელია, რატომ იყო ამით ასე დაინტერესებული უსუფაშვილი. რაც შეეხება ჩემს ქმედებას, მე არ დაგიმალავ საღამოს რომ ნახე, მე თვითონ არ მომეწონა ჩემი თავი და მე საზოგადოებას მინდა ბოდიში მოუხადო, იმიტომ რომ ყვირილი ხმამაღლა საუბარი, რაც არ უნდა მართალი იყო, არ არის სწორი. ნაციონალური მოძრაობის წევრების გუშინდელი ქმედებები მიუღებელია არასამთავრობო ორგანიზაციებისთვისაც, თუმცა საიეს თავმჯდომარე კახა კოჟორიძე საოლქო საარჩევნო კომისიებს არათანმიმდევრული გადაწყვეტილებების მიღება შეადანაშაულებს. ესეთი არათანმიმდევრული დამოკიდებულება შეიძლება წარმოაჩენდეს პოლიტიკურ მოტივებს ამ გადაწყვეტილებების მიღების დროს, რაც ცხადია, არ არის სასურველი და ასე ვთქვათ, აკნინებს იმ ძალიან ბევრ და სწორ გადაწყვეტილებას, რაც ცესკოს აქვს მიღებული. ამ საკითხთან დაკავშირებით ეს არის თანმიმდევრული და სწორი დამოკიდებულება. პოლიტიკურ პარტიებს პროვოკაციების შეწყვეტისკენ მოუწოდებს პრემიერ-მინისტრი. ირაკლი ღარიბაშვილი პასუხისმგებლობას ნაციონალურ მოძრაობას აკისრებს და საგამოძიებო სამსახურებს საოლქო კომისიის თავმჯდომარეზე ზეწოლის ფაქტის გამოძიებას თხოვს. ეს ფაქტი არის დაუშვებელი ჩვენს ქვეყანაში, ჩვენი ხელისუფლების პირობებში. ასეთი რამ შეიძლება ხდებოდა ყოფილი ხელისუფლების დროს, ყოფილი ხელისუფლების მიერ, მაგრამ ჩვენ ამას არ დაუშვებთ. მე მინდა მივმართო
შინაგაზაკთა მინისტრს და თავად პროკურორს, რომ პირადად გააკონტროლონ ამ საქმის გამოძიების ყველა დეტალი. და ყველა შესაძლებელი პირი იქნას კანონის შემოწმებით დასჯილი. შინაგან საქმეთა მინისტრის ინფორმაციით, ინციდენტში მონაწილე პირების მიმართ სამართლებრივი დევნა არჩევნების შემდეგ დაიწყება. დაიწყო გამოძიება, ვინაიდან არის გამოცხადებული მორატორიუმი არჩევნებამდე, მანამდე ჩვენ საგამოძიებო მოქმედებებს ჩავატარებთ, მაგრამ ვინც მათ მიიღო კონკრეტულად კრიმინალურ ქმედებაში მონაწილეობა, ყველა პასუხისგებაში მიეცემა. ანუ ლიდერები არა აქვს მნიშვნელობა დანაშაული, ვინც ჩაიდინა, ლიდერი იქნება თუ არა ლიდერი, დამნაშავე ყველა პასუხისგებაში მიეცემა. მარნეულის საოლქო საარჩევნო კომისიამ ნაციონალური მოძრაობის გამგებლობის კანდიდატი აჰმედ მემყულიევი რეგისტრაციიდან გუშინ მოხსნა. საარჩევნო რეგისტრაციის გაუქმების მიზეზად კომისიის მხრიდან საქართველოში ცხოვრების ცენზის პირობების დაუკმაყოფილებლობა დასახელდა. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ნაციონალური მოძრაობის საჩივარი ორი დღის ვადაში უნდა განიხილოს, სწორედ ამის შემდეგ გახდება ცნობილი, ეყოლება თუ არა ნაციონალურ მოძრაობას გამგებლობის კანდიდატი მარნეულში. ეს ნატა ხაჯაია.